ბევრი მონათესავე კულინარია არსებობს და მინდა გითხრათ რაც რომ უნდა იყოს ქართული და მექსიკური. ძალიან ბევრი ინგრედიენტის გამო და რაღაც ეშხის გამო ფრიად მონათესავე ერთმანეთთან რა მართალი პირდაპირ კავშირი რას არ ქონიათ გარდა იმის რომ ინგრედიენტები შემოვიღეთ იქაური აქ. მაგრამ მაინც არის რაღაც ისე თქო საერთო ამ კულინარიას შორის. მარტო მექსიკურს არ გულისხმობ ამ შემთხვევაში გულისხმობ სამხრეთ ამერიკულსაც მაგასთან ერთად ან სიახლოვეშიც არის ი კოლუმბიური ნაწილები ელემენტარული რაღაც ეკვადორული რაღაც ასე შემდეგ რა. მოკლედ თუ ვთქვათ სამხრეთ ამერიკა, ჩრდილოეთ ამერიკის სამხრეთი მხარე, ცენტრალური ამერიკა რვალო დაახლოებით რა. კეთილი როგორც ვთქვენ მოგზენება მეორე ვიდეოში, სადაც ვიწყებთ ხორცის დამარნადებით. აქ მაგ ხორის ბეჭი ესე ვთქვათ, რომელსაც ოდნავ ესე დავსერავ. აქვე პირდაპირ ესე. თეორიის გარაშე. манипуляციის გარაშე. იდეაში ჯობია რომ ხორცი თუ იმ კარგად დაბირებული და ნაზად დაიძენძოს და ასე შემდეგ და კერძი გამოდგეს ეთხა გაყინოთ გააღოთ რა ფრიად ეფექტური რაღაც გამოდის იმიტომ რომ გაყინვა სტრუქტურას ურღავს ხორცს რა ცოტა უფრო ჩალასავით იქნება ბჭყალებში მაგრამ იმდენი წვენი იქნება მარინადს და თვითონ რაშის გამოცხობა რომ განეიტრალდება ყველაფერი და პირველ რიგში ქინძი და ეს არის მონათესავე იმიტომ რომ ქინძს ამდენს თვალ მექსიკელები და ჩვენ ან გონი ამაგდან ძალიან ცოტა კულინარია ხმარობს. ქინძი, ერთი ისე ვთქვათ, კონა დაახლოებით, ერთი 7 კბილი ნიორი. ხარი წაკები. თავის თესლებიანაც. ოდ ნახოთ რამდენი ცხარი არის. კბილი წაკები. იმიტომ რომ ცხარი არ არის. მაგრამ გემრიელია. მედი ეს წვანი მაინც ცხარი არის, ნახოთ აბა. წვანი თბილი დაკაც ასევე, იმიტომ რომ არც ეს არის ცხარი როგორც ჩანს. და ნუ მაგ შემთხვევაში გვაქვს გამშალი ჩილიები და უცნაურია, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ტაილანდურ ჩილის ვიხმართ, იმიტომ რომ ეს არის მარტო რაც მაზარზე მიახლოებულია. ხალაპენიო მჟავე არ მინდა მიხმარო და ნუ სეზონი როცა არის ხმე თბილისში არის ხმე ხალაპენიო და მაგარი რაღაც, იმიტომ მიხმარეთ ხალაპენიო ან ჰაბანერო, რომელიც კიდე უფრო ცხარი არის. ან ცხარე წაკები ჩინი ჩაურიოთ ესე. თავის თესლებიანაც, იმიტომ რომ ცხარე უნდა რომ იყოს. ესე. წვანე ხახვი. დაახლოებით 5-6 ღერო. ესე. და ვიღებთ ამ შემთხვევაში ხარ ჰოლინჯერის ბიო პორტოკლის წვანს, იმიტომ რომ მინდა რომ ეს თქვათ მაქსიმალურად მიახლოებული გემო იყოს პორტოკლის წვანთან. ან შეგვიძლია დავწეროთ პორტოკლის წვანი, მაგრამ ნუ ეს მარტივი არის. იმიტომ რომ რამდენი პორტოხალი უნდა დავწურო, რომ 1 ლიტრი წვენი მივიღო, რა ვიცი, თამად ბევრი, ამიტომ ჰოლინჯერის ბიო პორტოხალის წვენი, რომელიც ევროპოდან გვაქვს. დავფაროთ ჩვენი წვანილები და ოსტნეული. ნახევარ წითელი ხახვი. ამ მასაში ცოტა პაპრიკას დავუმატოთ, 1-2 ჩაის კოვზი. და ოდნა მაინც სიხალისის პორტოკლის ცედრაც. ნახე პორტოკლის ცედრა საკმარისია სავსებით. გავთ ჩვენი ბოშის მიქსერში. გეტავთ და ვარდ გონ. ორი წამი ვაჩერებთ. მარილი. ოთხი ზუმერკოვის მარილი. და გავაგრძელებთ. და დავასხით ჩვენ ხორცს. ეხა ეს ამ მარინადში უნდა იყოს ან თელი ღამე ან მინიმუმ 6 საათი მაინც. ამასობაში ქათამიც დავამარინადოთ. ეს მარინადი შეიძლება ისე ჩემთვის. ესე ლუდი ყოველთვის ბოლოში უნდა აკაფოდნავ რა. და თუ არა ქაფთა ლუდი ჭიქაში. აკაფტება კუჩი.
ამიტომ ეს კაფე უცხრებელია. ვიღებთ ადმის ფიდეს. აძობთ ყავს. ჩე კი შეგვეძლოთ პირდაპირ გვაყიდა ფილტრირებული, მაგრამ რატომღაც არა. რატომღაც ვეყიდეთ ისეთ რომ დასამუშავებელია. არა, უშვებს. აქ მაგ 4 ფილე, მოვაჭერ სუპრემს. სუპრემს ეძახიან აი ამ ნაჭერში, რომელიც ქვევიდან აქ ფილეს. არ ვჭირდება სუპრემი არაფერში. Ну, ეს შეგვიძლია შევინახოთ მე ნაკეცებში რაღაცაკეთში გამოვიყენოთ. ან შეგვიძლია აქვე ესეც გამოვიყენოთ, დიდი მნიშვნელობა რა აქვს. ბოთ თანაბრად რომ შეიწოს მაგიტო. იმის რომ მივიღოთ კარგია რომ და გემო. და კარგად შევწვეთ ადგილად. თხა ნაჭერად ჭრეთ რა. თითო ფილე ორ ნაჭრად. ზოგადად ქათმის შეწვის საიდუმლო არის სიჩქარე და მაღალი ტემპერატურა, როგორც უმეტესობა ხორცზე რა თქმა უნდა. და თავარი არის ის რომ უნდა დაჭრათ თხლად. და რამოდენმე წუთში ეს სულ რაღაც 60 წუთში უნდა შეწყვეთ თელი ფილე მაღალ ტემპერატურაზე. და მაგ შემთხვევაში გამოდის წვნიანიც, გემოც კარგი აქვს. რეალურად თქვენ სახში როც დით რა მიხვდებით. ჯამში მოვათავსებთ. და ახლა როგორ მარინადს უკეთებთ რა? ახლა ეს მარინადი ზოგადად პრინციპული არსი არის ამის ის რომ უბრალოდ გემომისეს შეგიძლიათ შეანოთ რაღაცეებით. მე ვიზა მეგეთ მარინადს. აგ ხალაპენიო მელისის რომელიც ეროპოტო მოგაწოდა. ამ მარინადის თქვენ რაღაც მჟავე რაღაც არომატული, რაღაც მარელიანი. და ამ შემთხვევაში მჟავედი მიხარ მელისის ხალაპენიოების წვენს. ზოგადად შეგიძლიათ ჯავკეტის წვენს იხმაროთ, დიდი მნიშვნელობა ისეთი არ აქვს. თავარი მჟავე იყოს და დაახლოებით 4 სუფრის კოვზი. აქვე იხმართ 9 ჩილის, 1 2-3 სუფრის კოვს. ოდნა ორეგანოს. დაახლოებით 9 ჩაის კოვს. 1 ნიორი გადაკეპილი. ერთი ლაიმის ცედრა. აკ. ორეგანო შეგვიძლია ჩანაცვლოთ ქინძით მაგალითად. ნიორი იყოს. ცხარე რაც გაიხარდება, შეგ დაღრილი წაკა იყოს მოგინდებათ. ნუ სიმჟავე აუცილებელია. ამ შემთხვევაში შემეძლო მეხმარა ლაიმის სიმჟავეც მაგალითად. იმის მაგალითად მეხმარა ეს სიმჟავე რომელიც ჰალაპენიოს მოძდევდა. მაგრამ განსხვავება ის არის რომ ლაიმის სიმჟავე დამუშავების შემდეგაც თერმოდო დამუშავებს. კვირი გახდება ძალიან. რაც მაინდამაინც არ მინდა. და ძმარს და იმასაც ამაში არის არ ემართება ყველაფერი და დამატებითი არომატი არის კიდე. ასევე ორეგანოთი არ დაწუთოთ ძალიან. არ არის აუცილებელი. და ხა ამასაც ვინახავთ მაცივარში და ვანებთ. ხორცი დამარინად და გადმოვიღოთ საცხო ფიბიტაზე. თავის წვენიანად და ვასხათ ეს ოდნა წვენი ზემოდანაც. ოდნა პორტოგალის წვენი კიდე შევმატოთ. წალი. იღებთ ფოლგას. ერთმეტად ვაკრავთ. სიუღმელში. შევდგით. ჩავართოთ ღუმელი და 170 გრადუსზე 3-4-5 საათი. გააჩნია და ხანში მომზადდება ხორცის ნაჭერს გააჩნია. იქამდე სანამ არ დაიძენზება ხორცი. შიგადაშიგ გავახვით, გადავატრიალებთ, შევთქავთ უკან. ტენსაც დავამატებთ წყალი თუ დააყდა. აბა შენიცი პატარა ბოშის ღმერთო. ესე ჩვენი ხორცუშკები. ახლა ეს ხორცები ესე არ მორჩენილა ყველაფერი. აქ თელი ამბებია ჩვენ წინ კიდე. ეს ხორცი უნდა დაიშალოს. დაიძენზოს უნდა თავისვე წვენში. აი მე ტრაშეს აქ მეგურებო. აი ესე იშლება, ეს ამბავია აქ. ახლა ეს არის ბეჭის მხარე არის, ფეხის მხარე, შავი ხორცი. უფრო ზლიზნიანი ასასიანი გამოდის ვიდრე თეთრი ხორცის მხარეც იყო. ახლა მე დაისვენოს ორი წუთი. ამას ვაკაცი ყავს. ქათმის სახით და ქათამსაც მივაწოვოთ და გვერდს დაუდებთ. ამაც პლანშტანის ხორცის ხორცი. სვანერად ფრინავს რაღაც, უნდა ვთქვათ მეუბრებო. აფაზე ოდნავზეთი. მეტზეთია უფრო ცუდი გამოვა შეწვის ხარისხი. ბოდ აი ესეთი რაც არის აქ, გაფართოვდეს, ჯობია და დაწილდეს აფაზე. იოთ ფილეს. Thank you.
სამაჭერზე მე ძერძუვად აფაზე ავდებ. რო აფა არ გაცილდეს. აი, ეს თავის სლაიმი და ტორტია გაცხელდა. ერთი, მეორე. და ახლა მოდი იგი გავაყურე. ეს ხელი ტორტია დაიჭერა და გამიმარ მე რას ჩვევი რა. რა მარტივია ასე კი რა. აი ეს, ერთი კოზი. ასე. ამას მე ჩაგიდებ, მოდი. ჩიჩი. ესე. და აი, ამას მე ჩემთან ჩავიდებ ესე. ცხარე თუ არა ცხარე? ცხარე რა თქმა უნდა, ჰა. აი. ესე. ჩემთანაც ცხარე იყოს, მაგრამ მაგდას არ დავისხავს ცხარეს. სიცინ ცხარეოდნავ. და სუოდნავ. ორი გვინარი. ეს არის იოგურტის, ნუ არაჟნის соус ჩათვალეოდნავ ყოველთ. და ახლა პრინციპი რა არის რა? ნუ ოდნავ ეს დავაყაროთ ზემოდან, მოდი. კიდე სიხრაშუნისთვის. ესე. და მოკლედ ბიჭები, თქვენ შევით იგივეს რა. დაიწე? შეუნა მოსო ჩემოდ? მე მომიწია შენ აკეთებდა ვიშია. ეს ნაწვალები დააპოვებს თელ ჩვენ ჯგუფს. 1 2 3 4 5 6 ნივარ და 7 გარეთ. გასართობად 7 კაცში სტუმრები რაღაცა საახალწოდ მაგალითად გინათ რომ გასწობული რაღაც გაკეთეთ, ხო? მინა ტორტიას ჩააწობ შეგინთ ამ соуსში. მინა ზგინე მასი ზამ რა. მინა შემდეგი და განას ვარ, დავა. მოჩი დაგარებას ერთი ცით. აჰა.